ცოტაცია ქონდა მეუბნიანი პოლიციას გვეუბნებოდა რომ გზაარგა და კეთილი თუ ამის ნიადაგზე წარმოიქმნა ცოტა შეჯახებასავით სამიაზი კანტრო პოლიცია აღებდა მანიფესტაციის კანონს რომელიც გვაძლევს უფლებას თუკი ვერეტევი ტროტუარზე გადმოფიდე ეს დააგმიეს მე დაგვაკავეს და დაკავების შემდეგ ძანათავაზეათი ქცეოდნენ და არა პრობლემა არ მოხდა მაგრამ დაკავება ჩემი აზრით მოხდა უკან ხელწერილი დაგვაწერინეს რომ სასამართლოზე გამოცხადებით და ანუ გამოგვიცეს და ისე რომ ვერ დავიწყე და ტროტუარზე გადავედი ჩაში გადასვლას მოგვიცვა პატრული მოვიდა საკმაოდ ბევრი იყო ფანჩოვის ოფიციალში და ძალის მე მეთოდებით ლოგონ ჩვენს გადახონას მეორე მხარეს ამას მოყვა გუნერულია კონკრეტულად სამეგაცები ხავთ გუნერულად ჩდება აი ის ფოტო რატო გიყავ ამ შეკითხვაზე კი უფრო მეტი დაგვეთ პასუხი და ბოლოს მოხდა ისე რომ დაძაბულობა ძალიან ასე ვთქვათ როცა ძალიან მაგობრივი და უკვე დაიწყეს დაჭერა. თუმცა ძალიან ბევრი დაიჭერეს, ერთ-ერთი ადამიანი თუმცა იჭერდა, უხარი კიქეთ რატო იჭერდნენ? მას და ამაზე საპასუხოდ შემდი. ერთხელ მოკლეს ხე და წამოყვანდი საათი. თუმცა წამოყვანის შემდეგ ახლა განსაკუთრებული არ მოხდა, ჩაოლობდა დაგვაწერეს ხელწერილები. შეიძლება დაგიბაროთ შემდეგ. ხდება ისე პოლიციელებს. ავარჯიშება ნებისმიერ თემას სტუდენტებს. რამე თუ პოლიციის დავალი დანიშნულება აკვეთოს ნებისმიერი კონფლიქტი და ეს კონფლიქტი გამოწვეული იყო პოლიციის სტუდენტებს. ძალიან აღწერია. ხოლო პოლიციის რამე იყო ეს ხოლმე და მაცინდის და უცმას ძალიან ეს როგორც თარი 1 მაისი, შომის შომოთ საერთაშორისო დღე და მქონდა ჩვენ მანიფესტაცია მსვლელობა რუსთავის ჩამოდიოდით. გზაზე უნდა დიხართო, მთელი ტრასა არ ქონდა და გადაკეტილიაც თავარი. ან მოგდამან შეხლა შემოხლა და მომკიდეს ხელა ჩამსეს მანიფესტაცია. დამაწერნეს ხელწერილი გამომშვეს ესეთი ექსეს რამე აქ არაფერი არ ყოფილა არან ცუდად გზა სკეტავს თქოს ამის გამო არ დავემორჩილებათ ხონაზე ამის გამო დავაბადოთ ესე იგი ეს იყო ჩვეულებრივი დემონსტრაცია პირველ მაისთან დაკავშირებით ჩვეულებრივი აქცია იყო და პოლიციამ რა ჩემ აზრით უსაფრთხო გარდაცვალა ბევრი დემონსტრაციის როდესაც უმეტესი წილი მაგალითად მე დაგვიწყდეს ტროტუარზე, როდესაც დავემორჩილეთ მათ მოწოდებას, რომ კარგად ოცნებავით სავალ ნაწილზე, ჩვენ დავემორჩილეთ და გადავიდეთ ტროტუარზე. ამ დროს კორიდორი რომელიც იყო შექმნილი, ნელ-ნელ შევიწროთ გამოვიდა ჩვენკენ და დაიწყეს ხალხისკენ ჩოჩქური ატყდა, ხალხისკენ დაიწყეს იმ დაძრო და რაღაც ნაწილი დაგვიჭირეს მათ შორის მეც. ხო, ხელწერილი დაგვაწერეს და გამოვიდეთ.